გინდა ყოველას პირველ რიგში მოგესალმოთ და დიდი მადლობა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ თქვენ აირჩიეთ ყველაზე ღირსეული ვაშკაცური საქმე, ემსახურეთ თქვენს ქვეყანას. ჩემი სახელით აქ არის ჩვენთან სტუმრად ფინანსთა მინისტრი ბატონ ნოდარი, ერთ-ერთი შტაბის ხელმძღვანელი. ყველა სახელით დიდ მადლობას გეხდით, რომ მართლაც სამშობლოს სიყვარულის გამო, იმის გამო, რომ თქვენ გიდა თქვენი წვლილი შეიტანოთ ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებაში და არა მარტო ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებაში, თქვენ მზადახართ, რომ გლობალური უსაფრთხოების, ავღანეთის უსაფრთხოებისთვის საკუთარი თავის გაძიროთ. ეს არის დასაფასებელი და მე მინდა პირველ რიგში ძალიან გულთბილი მოკითხვა გადმოგცეთ ქვეყნის პრემიერ-მინისტრისგან, ბატონ ივანიშვილისგან. დღეს ჩვენ გვქონდა შესაძლებლობა მეოთხე ქვეითი ბრიგადა დაგვეთვალიერებინა. იქ ინფრასტრუქტურა, თან გამორჩეული ბრიგადაა, გამორჩეულია ეს ადგილი ზოგადად ჩვენი თავდაცვის სამინისტროსთვის. მინდა გითხრათ, რომ მთავარ ამოცანად მე როგორც თავდაცვის მინისტრი მთავრობას, სამოქალაქო პოლიტიკურ ხელმძღვანელობას ჩვენი ქვეყნის, გვაქვს დასახული, რომ თქვენთვის, ჯარისთვის, შერეღებული ძალებისთვის ყველა პირობა შევქმნათ იმისთვის, რომ ქონდეთ ღირსეული პირობები გაწვრთნისთვის, აღჭურვისთვის და რაც მთავარია, ღირსეული პირობები იმისთვის, რომ ბოლომდე მოიხადოთ თქვენი ვალი ქვეყნის წინაშე. სოციალური დაცვა თქვენი და თქვენი ოჯახების არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და მთავარი პრიორიტეტი. ამიტომაც შეიცვალა ჯანდაცვის პაკეტი და მინისტრს, გენერალს თუ ჯარისკაცს ერთნაირი კარგი ჯანდაცვის მომსახურება გვექნება. იცით, რომ გაიზარდა ხელფასები 90%-ისთვის და შემდგომში კიდე არის გათვალისწინებული ესეთი სარგოზდა მომავალში, არა ესე სწრაფად. იცით თქვენ, რომ ინფრასტრუქტურა გახდა და ლოჯისტიკა მთავარი ამოცანა შესაძლებლად უახლოეს წლებში და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო აქ ფინანსთა მინისტრს, რომელიც ძალიან დიდ მხარდაჭერას გვირდება და აღმოუჩენს შერეღებულ ძალებს ამ ცვლილებებში. ასე რომ დღევანდელი დღე და ყველა დღე, როდესაც შეხება გვაქვს ჩვენ ჯართან, ჩვენ ჯარისკაცებთან, არის ჩვენთვის დიდი პატივი და მართლაც თქვენი გამბედაობის, ვაშკაცობის წინაშე ჩვენ კეთს ვიხრით. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, ყველაზე ღირსეული სამსახური აირჩიეთ თქვენ, რაც კი შეიძლება ადამიანს და მამაკაცს ერგოს წინათ. ეს არის ქვეყნის მსახურება. ბატონ მინისტრო, ხო არ დაამატეთ რამეს? თქვენ ბატონ პოლკოვნიკი. ასე რომ წარმატებები თავს გაუფრთხილდით. პირველ რიგში ჩვენ გვჭირდება ჯანსაღი, ცოცხალი ჯარი და ცოცხალი გმირები. ასე რომ პირველ რიგში გაუფრთხილდით ერთმანეთს, თავს გაუფრთხილდით და იცოდეთ, ჩვენი იმედი ქონდეთ, რომ თქვენს გვერდში ვიქნებით და იმას, რასაც ვსაუბრობთ, აუცილებლად შევასრულებთ ერთად. კარგად მზადდებოდეთ. ნახვამდის.